ტექნოლოგიურ სიახლეებზე დიდი ხანია არ მომიმზადებია ვიდეო და გადავწყვიტე ეს ეპიზოდი მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სიახლეებს დავუთმო. Ამ ბოლო პერიოდში უამრავი სიახლე იყო ხელოვნური ინტელექტის, სხვადასხვა შესაძლებლობის და მიმართულების თვალსაზრისით. Თუმცა ამ საკითხზე ამ ეპიზოდში არ ვისაუბრებ, რადგან ცალკე ეპიზოდი მაქვს მომზადებული AI სიახლეებსა და ხელსაწყოებზე. Ამ ვიდეოში მრავალმხრივ და საინტერესო სიახლეებს განვიხილავ. ხელოვნური ინტელექტის ახალი მოდელი დელფინებთან დაგვაახლოებს. Dolphin Gemma ახალი AI სისტემაა დელფინებისთვის შესაფერისი დიდი ენის მოდელით, რომელიც Google-მა Georgia Tech-ისა და Wild Dolphin Project-ის WDP-ის მკვლევრებთან ერთად და თანამშრომლობით შეიმუშავა. დელფინები ჭკვიანი ცხოველები არიან. ისინი სხვადასხვა მაღალი სიხშირის ხმას იყენებენ, რათა ერთმანეთთან კომუნიკაცია დაამყარონ. წლების განმავლობაში WDP-მა დელფინებზე მონაცემები შეაგროვა და დაიწყო ისეთი ხმების იდენტიფიცირება, რომლებიც ეხმარება დედებსა და მათ ნაშიერებს ერთმანეთის პოვნაში ამხელა ოკეანეში. მკვლევრებმა ისეთი ხმებიც გამოარჩიეს, რომლებიც დელფინებს შორის კონფლიქტისა და სითბოს გამოხატვასთან ასოცირდება. ახლა ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით მკვლევრებმა გადაწყვიტეს უკეთ გამოავლინონ, თუ როგორი კომუნიკაცია აქვთ დელფინებს. AI სისტემა თავდაპირველად ატლანტის ლაგოვან დელფინებზე გამოცადეს, მაგრამ გუნდი იმედოვნებს, რომ სისტემა სხვა დელფინების ხმებსაც შეისწავლის. მოწინავე აუდიო ტექნოლოგიის გამოყენებით მოდელს დელფინის ხმების ისეთ ფორმატში გადაყვანა შეუძლია, რომელსაც ხელოვნური ინტელექტი გაანალიზებს. Dolphin Gemma მოდელის სიმძლავრის მიუხედავად, მისი მოსმენა smartphone-ის საშუალებითაც შეიძლება. WDP-ის კვლევის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იმის გაგებაა, თუ როგორ ურთიერთობენ დელფინები ერთმანეთთან ველურ ბუნებაში. კვლევრებს შეეძლებათ დააკავშირონ კონკრეტული ბგერები რეალურ დროში ქცევებთან, რაც აქამდე შეუძლებელი იყო. შესაძლოა რეალობა, რომელშიც ადამიანები და დელფინები ერთმანეთში საუბრობენ, არც ისე შორს იყოს. რუქავანის ეროვნული ლაბორატორიის ორმა ფიზიკოსმა ახალი აგრეგატული მდგომარეობა აღმოაჩინა. ეს გულისხმობს ელექტრონთა სპინების უნიკალურ განლაგებას. ელექტრონთა სპინი პატარა მაგნიტია, რომელიც ზევით ან ქვევით არის მიმართული. ახალი აგრეგატული მდგომარეობა ორი სახის სპინის ნაზავია: მოწესრიგებული, ცივი და ქაოსური, ცხელი. ამ უნიკალური კომბინაციის გამო მეცნიერებმა ამ მდგომარეობას ნახევრად ყინული, ნახევრად ცეცხლი უწოდეს. მათ ეს მაშინ აღმოაჩინეს, როცა ფერომაგნიტის, ანუ მაგნიტური მასალის ერთგანზომილებიან მოდელს იკვლევდნენ. ახლად აღმოჩენილი აგრეგატული მდგომარეობა იმით არის მნიშვნელოვანი, რომ მას პრაქტიკულ სასრულ ტემპერატურაზე აგრეგატული მდგომარეობის სწრაფად შეცვლა შეუძლია. ეს ენერგოსისტემებისა და საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით შეიძლება ძალიან ხელსაყრელი აღმოჩნდეს. როგორც ახალი მოდელით ვიგებთ, ფაზებს შორის გადასვლა ტემპერატურის ძალიან ვიწრო შუალედში ხდება. იმის და მიუხედავად, რომ კვლევრებს ამ აღმოჩენის სხვადასხვა ტექნოლოგიაზე მორგება სამომავლოდ სურთ, მათ ამ მიგნების გამოყენების რამდენიმე შესაძლო გზა უკვე შემოგთავაზეს. მაგალითად, სამაციბრე ტექნოლოგიებში ან კვანტური ინფორმაციის შენახვის დარგში. ჯორჯიის ტექნოლოგიური ინსტიტუტის მკვლევრებმა ტვინის მიკროსკოპული სენსორი შეიმუშავეს. იგი იმდენად მცირეა, რომ შესაძლებელია მისი თავის კანზე თმის ფოლიკულებს შორის არსებულ მცირე სივრცეში მოთავსება. სენსორი ძალიან წვრილი და შეუმჩნეველია, ამიტომ თავისუფლად შეიძლება მისი მთელი დღის განმავლობაში კომფორტულად ტარება. დაკვირვებამ აჩვენა, რომ ეს ჩიპი პროცესებს 96%-იანი სიზუსტით აჩვენებს. ტვინის სენსორები მაღალი სიზუსტის სიგნალებს გადასცემენ, რაც ტვინს საშუალებას აძლევს პირდაპირ ურთიერთობა ჰქონდეს ისეთ მოწყობილობებთან, როგორებიცაა კომპიუტერი, გაფართოებული რეალობის იგივე AR სათვალე ან რობოტული კიდურები. ეს არის იმ ტექნოლოგიის ნაწილი, რომელსაც ტვინისა და კომპიუტერის ინტერფეისი BCI ეწოდება.
Georgia Tech-ის კვლევა მიზნად ისეთი სენსორების შექმნას ისახავდა, რომლების დამზადება და გამოყენება მარტივი და საიმედო იქნებოდა. კომპანიის მიერ შემუშავებული სენსორი იყენებს მცირე ზომის მომხმარებლებისთვის შეუმჩნევ ტექნოლოგიას. ეს სენსორები უკაბელო და მოქნილია, რაც გამორიცხავს გელის გამოყენების საჭიროებას. ამ ფაქტორების კომბინაცია სენსორს საშუალებას აძლევს მთელი დღის განმავლობაში დამონტაჟების ადგილას უცვლელად დარჩეს. მაშინაც კი, როცა მომხმარებელი მოძრაობს, დარბის ან ყოველდღიურ საქმეებს აკეთებს. სწორედ ამიტომ სენსორი შეძლებს ტვინის სიგნალებთან უფრო ახლოს ყოფნას და უფრო სუფთა, ზუსტი მონაცემების შეგროვებას. ტესტირებისას ახალმა სენსორმა წარმატებით ჩაიწერა და დაახარისხა ნეირონული სიგნალები, რომლებიც აჩვენებდა თუ რომელ ობიექტებზე იყო გარემოში მომხმარებლის ყურადღება კონცენტრირებული. ტექნოლოგიამ ეს დავალება 96.4%-იანი სიზუსტით შეასრულა. სენსორის მიერ ვიზუალური სტიმულირების აღქმის წყალობით მომხმარებლებს შეეძლოთ ტელეფონის ჟურნალების გადახედვა და AR ვიდეო ზარებზე პასუხის გაცემა ხელების გამოყენების გარეშე. კვლევართა თქმით, ახალი სენსორი რეალურ სამყაროში კრიტიკულად მნიშვნელოვან გამოყენების პოტენციალს ფლობს, განსაკუთრებით ჯანდაცვის სფეროში. მაგალითად, ის შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს პროთეზების მართვასა და კომუნიკაციაში დაეხმაროს. დიდი ბრიტანეთის ჯანდაცვის სამსახურმა NHS-მა ახალი პრეპარატი დაამტკიცა, რომელიც განუკურნებელი ტიპის ძუძუს კიბოს გავრცელებას ანელებს. ამაზე განცხადება ოფიციალურმა პირებმაც გააკეთეს. მეცნიერებმა დიდი ბრიტანეთის ჯანმრთელობისა და ზრუნვის ეროვნული ინსტიტუტის NICE-ის მიერ პრეპარატ კაპივასერ ტიპის გადამწყვეტი მომენტი უწოდეს. მათი თქმით, მისით სარგებლობა ყოველწლიურად 1000-ზე მეტ ქალს შეუძლია. პრეპარატი HR დადებითი და HER2-ის უარყოფითი ტიპის კიბოს სამკურნალოდ გამოიყენება. აბი ყოველდღიურად დღეში 2-ჯერ მიიღება. მედიკამენტი ასევე ცნობილი, როგორც ტრუქაპი, ბრიტანული ფარმაცევტული კომპანია AstraZeneca-ს მიერაა დამზადებული. პრეპარატი დაავადების განვითარების შენელებას ან შეჩერებას უზრუნველყოფს ინდივიდუალურად. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ზოგიერთი ადამიანი უფრო დიდხანს ცხოვრებასაც შეძლებს. კლინიკური კვლევის შედეგად დადგინდა, რომ კაპივასერ ტიპი ჰორმონულ საშუალება ფულვესტრანთან ერთად დაავადების პროგრესირებას დაახლოებით 4.2 თვით აფერხებს. ეს ფულვესტრანტისა და პლაცებოს კომბინაციის შედეგებზე გაცილებით მეტი დროა. ლონდონის კიბოს კვლევის ინსტიტუტმა NICE-ის ეს ნაბიჯი მოიწონა. ის მეცნიერთა 10 წლეულების მუშაობას ეფუძნება. სამეცნიერო ფანტასტიკა რეალობად იქცა. ჰოლოგრამასთან შეხება და მასთან ფიზიკური ინტერაქცია უკვე შესაძლებელია. დიახ, ეს ყველაფერი შერეული რეალობის ტექნოლოგიების წყალობით. ახალ კვლევაში, რომელიც ჰოლის ღია არქივში შეგიძლიათ ნახოთ, მეცნიერებმა 3D ჰოლოგრამასთან ინტერაქციის ინოვაციური ტექნიკა შეისწავლეს. ამისათვის სპეციალური ელასტიკური მასალები გამოიყენეს. კვლევარებმა აჩვენეს, რომ 3D გრაფიკასთან ინტერაქცია შესაძლებელია. მაგალითად, ვირტუალური კუბის ხელით დაჭერა და გადაადგილება. ეს ისე ხდება, რომ ჰოლოგრაფიული სისტემა არ ზიანდება. კვლევა ახალია და მას კიდევ გადახედვა სჭირდება, მაგრამ მეცნიერებმა შედეგი ვიდეოში უკვე აჩვენეს. კვლევარებმა თავიანთი დასკვნები CHI კონფერენციაზე წარადგინეს, რომელიც 26 აპრილიდან 1 მაისამდე გაგრძელდა. ოდესღაც ჰოლოგრამების სამეცნიერო ფანტასტიკა იყო და შემდეგ ის რეალობად იქცა. ახლა ამ ჰოლოგრამებთან ფიზიკური ინტერაქცია სამეცნიერო ფანტასტიკაა და როგორც ჩანს, ეს ასე დიდხანს აღარ იქნება. ვოლუმეტრული, ანუ მოცულობითი ეკრანების მთავარი კომპონენტი, რომლების ჰოლოგრამებს წარმოაჩენს, არის დიფუზორი. დიფუზორი თავის მხრივ სწრაფად მოძრავი, ოსცილირებადი მყარი ფირფიტაა, რომელზეც ათასობით გამოსახულება სხვადასხვა სიმაღლეზე სინქრონულად ჩანს. ამის შედეგად იქმნება 3D გრაფიკა, ანუ სწორედ ეს პროცესია, რის შედეგადაც ჰოლოგრამას ვიღებთ. ჰოლოგრამასთან ინტერაქციისას პრობლემა იმაშია, რომ თუ რხევისას ადამიანის ხელთან გადაიკვეთება, ის დაზიანდება. ამის თავიდან ასაცილებლად საჭირო იყო ბევრად მოქნილი მასალის შექმნა. თუ კონკრეტულად რა მასალა გამოიყენეს, ამისთვის კვლევრებს ჯერ არ გაუსაჯაროებიათ, მაგრამ ფაქტია, რომ ის მუშაობს. არის მეორე პრობლემაც, როდესაც ადამიანი ეხება ჰოლოგრამას, მასალა ირღებება და იბრიცება, დეფორმირდება.
ამ პრობლემის გადასაჭრელად მეცნიერებმა გამოიყენეს სურათის კორექციის ტექნოლოგია. საუბარია ისეთ სისტემაზე, რომელიც წამიერად აფიქსირებს მასალის დეფორმაციას და ავტომატურად ასწორებს გამოსახულებას. წარმოიდგინეთ ხელოვნური ინტელექტის მიერ გენერირებული ორი წამყვანი, რომლებიც თქვენი დოკუმენტის საკმაყოფილო პუნქტებზე საუბრობენ. უცნაურია? ახლა ეს უკვე შესაძლებელია. Google-მა Gemini-ის ახალი ფუნქციები წარადგინა. მათ შორის Notebook LM-ის სტილის AI პოდკასტი, რომელიც ინტეგრირებულია პირდაპირ Google Docs-ში. ასევე ხელოვნურ ინტელექტს შეიძლება თქვენი დოკუმენტის რედაქტირებაც. Თანსახად, ახალი ფუნქციებიდან ყველაზე საყურადღებო chatbot-ის პოდკასტია. ეს ნიშნავს, რომ ხელოვნური ინტელექტი ტექსტს პირდაპირ Google Docs-ში წაიკითხავს. სიახლე განსაკუთრებით საინტერესოა მათთვის, ვისაც ტექსტის აუდიო ფორმატში აღქმა სურს. აღნიშნული ფუნქცია თავდაპირველად ხელმისაწვდომი იყო Google-ის Notebook LM app-ში და ახლა უკვე ინტეგრირებულია Gemini-ის app-შიც. მომავალში ის ხელმისაწვდომი გახდება Workspace ანგარიშებისთვისაც. Google Documents are an important tool for promotion in real life or social media. მეცნიერებმა აღმოაჩინეს ტვინის ის რეგიონი, რომელიც პასუხისმგებელია ადამიანის უნარზე გაუმკლავდეს ახლად გაჩენილ პრობლემებს. კვლევრებმა ეს ტვინის დაზიანების მქონე პაციენტების შესწავლისას შეძლეს. მეცნიერებმა ლონდონის ნევროლოგიისა და ნეიროქირურგიის ეროვნული ჰოსპიტალის ექსპერტების ხელმძღვანელობით 257 პაციენტის ტვინი შეისწავლეს, რომლებსაც დაზიანებები ინსულტისა და სიმსივნის შედეგად ჰქონდათ მიღებული. მათ ეს მონაცემები 91 ისეთი ადამიანის ტვინში ადარეს, რომლებსაც მსგავსი დაზიანებები არ გააჩნდათ. UCL Queen Square-ის ნევროლოგიის ინსტიტუტის მკვლევრების თქმით, კვლევამ გამოავლინა ტვინის ძირითადი რეგიონები, რომლებიც აუცილებელია ლოგიკური აზროვნებისთვის და პრობლემების გადასაჭრელად. ტვინის მარჯვენა შუბლის წილის დაზიანების მქონე ადამიანებს ბევრად უფრო გაუჭირდათ დავალებებისათვის თავის გართმევა, ვიდრე სხვა დაზიანებების მქონე პირებს. მათ დაახლოებით 15%-ით მეტი შეცდომა დაუშვეს. ეს ნიშნავს, რომ ტვინის მარჯვენა შუბლის წილი გადამწყვეტ როლს თამაშობს ახალი და უცნობი პრობლემების გადაჭრისას. დასკვნები აჩვენებს მჭიდრო კავშირს მარჯვენა ფრონტალურ ტვინის წილსა და შუბლის ტვინის ქსელს შორის. ეს იმაზე მეტყველებს, რომ სწორედ ეს უბნები ასრულებს გადამწყვეტ როლს პრობლემების გადაჭრისას, როდესაც ადამიანი რთულ დავალებას უმკლავდება. კვლევრების თქმით, სწორედ აქ იბადება გადაწყვეტილება და ეს ტვინის ერთგვარი ლოგიკის ცენტრია. 2025 წლის 1 აპრილს ტაივანის მწარმოებელმა TSMC-მ მსოფლიოში ყველაზე მოწინავე მიკროჩიპი 2 ნანომეტრიანი ჩიპი წარადგინა. ჩიპის მასობრივ წარმოებაში ჩაშვება წლის მეორე ნახევარშია მოსალოდნელი და TSMC პირდება, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი, რომელიც ტექნოლოგიურ ინდუსტრიას უკეთესობისკენ შეცვლის. მიკროჩიპები თანამედროვე ტექნოლოგიების ფუნდამენტია, რომელიც გვხვდება თითქმის ყველა ელექტრონულ მოწყობილობაში. ელექტროკბილის ჯაგრისებიდან და სმარტფონებიდან დაწყებული, ლეპტოპებით და სხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკით დამთავრებული. ისინი მზადდება მასალების ფენების დაგებისა და ამოჭრის გზით, როგორიცაა სილიციუმი, რათა შეიქმნას მიკროსკოპული წრეები, რომლებიც შეიცავს მილიარდობით ტრანზისტორს. ეს ტრანზისტორები ფაქტობრივად პატარა გადამრთველებია, რომლებიც მართავს ელექტროენერგიის ნაკადს და კომპიუტერს საშუალებას აძლევს იმუშაოს. ზოგადად, რაც უფრო მეტ ტრანზისტორს შეიცავს ჩიპი, მით უფრო სწრაფი და მძლავრია ის. ახალ ტრანზისტორში 15%-ით გაზრდილი იქნება სიმკვრივე. კლიანობაში ეს ტექნოლოგიას უფრო სწრაფს და ენერგოეფექტურს გახდის. TSMC-მ ახლახან გააფორმა $100 მილიარდი ღირებულების გარიგება, რის მიხედვითაც შეერთებულ შტატებში ჩიპების მწარმოებელი 5 ახალი ქარხანა აშენდება. მეცნიერებმა ყველაზე პატარა ელექტროკარდიოსტიმულატორი, იგივე პეისმეიკერი შექმნეს. ის ბრინჯის მარცვაზე მცირე ზომისაა და შეიძლება ორგანიზმში ინექციის გზით მოთავსდეს. მოწყობილობა სინათლით იმართება და ბოლოს მთლიანად იშლება. ადამიანებზე მისი ტესტირება ჯერ კიდევ მომავლის პერსპექტივაა, თუმცა ეს უკაბელო ელექტროსტიმულატორი შეფასდა როგორც ტრანსფორმაციული განხმება. შესაძლოა ის მედიცინის სხვა სფეროებშიც მნიშვნელოვანი წინსვლის მიზეზი გახდეს.
ამჟამად დროებითი კარდიოსტიმულატორის ჩადგმა ქირურგიულ ჩარევას გულისხმობს. ამ დროს ელექტროდები გულის კუნთებზე მაგრდება, ხოლო სადენები პაციენტის გულმკერდზე მოთავსებულ ენერგიის წყაროს უერთდება. როდესაც მოწყობილობა საჭირო აღარ არის, პაციენტს სადენებს აშორებენ, რაც ზოგჯერ დაზიანებებს იწვევს. ეს ელექტროსტიმულატორი სპეციალურ რბილ პლასტირს უერთდება, რომელიც პაციენტის გულმკერდზე მაგრდება. არარეგულარული გულისცემის დაფიქსირებისას ის სინათლეს ავტომატურად ასხივებს, რაც მოწყობილობას საჭირო რიტმის სტიმულირებას უბრძანებს. ელექტროკარდიოსტიმულატორი ენერგიას ეგრეთ წოდებული გალვანური ელემენტისგან იღებს, რომელიც სხეულის სითხეებით ქიმიურ ენერგიას ელექტრონულ იმპულსებად გარდაქმნის. რაც შეეხება ტესტირებას, ის ვირთხებზე, თაგვებზე, ღორებზე, ძაღლებსა და ადამიანის გულის ლაბორატორიულად შექმნილ ქსოვილზე ჩაატარეს. ამ პროცესმა წარმატებით ჩაიარა. კვლევის წამყვანმა ავტორმა და ჩრდილოეთ დასავლეთის უნივერსიტეტის მეცნიერმა ჯონ როჯერსმა განაცხადა, რომ ადამიანზე მოწყობილობის გამოცდა სავარაუდოდ 2-3 წელიწადში დაიწყება. მისი ლაბორატორია ამ მიზნის მიღწევაზე უკვე მუშაობს. ბირთვული ენერგია დაკავშირებულია სათბურის აირების თითქმის ნულოვან გამოყოფასთან, მაგრამ მისი მთავარი პრობლემა რადიოაქტიური ნარჩენებია. ახალი კვლევა ამ ნარჩენების ხელახლა გამოყენების გზას გვთავაზობს მიკროელექტრონიკის ბატარეებში. ამერიკელმა მკვლევარებმა რადიაციული ნარჩენების მიერ გამოყოფილი გარემომცველი ემბიენტური გამა რადიაცია გამოიყენეს მიკროჩიპების მუშაობისათვის საკმარისი ენერგიის გამოსამუშავებლად. ამ სახის ენერგია ამჟამად მხოლოდ მცირე სენსორებით შემოიფარგლება, მაგრამ მკვლევართა ჯგუფს სჯერა, რომ შესაძლებელია მისი მასშტაბის ზრდა. სოფლიოს ენერგიაზე მოთხოვნილების დაახლოებით 10% ამჟამად ბირთვულ ენერგიაზე მოდის და წარმოადგენს წიაღისეული საწვავის ალტერნატივას. თუკი მეცნიერები მისი ნარჩენების გამოყენებას შეძლებენ, შეიძლება ეს ენერგია უფრო მიმზიდველი ვარიანტი გახდეს. ბირთვული ბატარეები მოწყობილობები, რომლებიც რადიოაქტიურ დაშლას ელექტროენერგიად გარდაქმნიან, უკვე 10 წლეულებია კვლევის საგანია, მაგრამ ტექნოლოგია ჯერ კიდევ არ არის პრაქტიკულად სიცოცხლისუნარიანი. ტესტირებისას ბირთვული გახლაჭის ორივე რადიოაქტიურმა ნარჩენმა, ცეზიუმ 137-მა და კობალტ 60-მა, ბატარეაში 288 ნანოვატი და 1.5 მიკროვატი გამოიმუშავეს, იგივე თანმიმდევრობით. ამ ბატარეებს გამოიყენებენ არა საჯაროდ, არამედ ბირთვული ნარჩენების მწარმოებელი ობიექტების სიახლოვეს. თუმცა არსებობს პოტენციალი სენსორებისა და მონიტორების წარმოებისა, რომლებსაც ძალიან მცირე მოვლა დასჭირდებათ. ამ ტექნოლოგიის გამოყენება შესაძლებელია სხვა ადგილებშიც, სადაც არის გამა რადიაცია, მაგალითად კოსმოსში. ამ პროტოტიპს მნიშვნელოვანი განახლება ესაჭიროება, მაგრამ მკვლევრები დარწმუნებული არიან, რომ საბაზისო იდეა მუშაობს. კიდევ ერთი ინოვაცია ელექტრობატარეების ტექნოლოგიაში. რა მოხდება თუ ჩვეულებრივ საკვებად ვარგის მარილს მოწყობილობების დასამუხტად გამოვიყენებთ? ამ კითხვის გაჩენისთანავე ჩაეყარა საფუძველი ლითიუმზე მომუშავე ბატარეების ეპოქის დასასრულს, რადგან კატლი გეგმავს ბიზნესის ნახევარი ნატრიუმ იონზე მომუშავე ბატარეებისკენ მიმართოს. სოფლიოში ბატარეების უმსხვილესი მწარმოებელია და 40% სწორედ მას ეკუთვნის. თუ დაფიქრდებით, მიხვდებით, რომ ყველა ადამიანი მინიმუმ 5 ნივთს მაინც ფლობს ისეც, რომლებშიც ლითიუმ იონზე მომუშავე ბატარეები გამოიყენება. პრობლემა კი იმაშია, რომ ერთჯერადია და გარემოსაც დიდ ზიანს აყენებს. სწორედ ამიტომ გადაწყვიტა მსოფლიოში ბატარეების უმსხვილესმა მწარმოებელმა ალტერნატივების ieება. გამოსავალს კი, როგორც ხედავთ მარილზე, მეცნიერული ენით რომ ვთქვათ, ნატრიუმის ქლორიდზე მომუშავე ბატარეებში ხედავენ. არსებული ცნობების მიხედვით, მეტად იაფი და ეკომეგობრული ვარიანტი უნდა იყოს, რადგან ბევრ ადგილზე გვხვდება დედამიწაზე და მისი მოპოვებაც არ აზიანებს გარემოს. მეტიც, ექსტრემალურ გარემოშიც უკეთ მუშაობს, რაც უპირატესობაა ცივ რეგიონებში მცხოვრები ადამიანებისთვის. რაც შეეხება უარყოფით მხარეებს, ნატრიუმი იმდენ ენერგიას ვერ იკავებს, რამდენსაც ლითიუმი, ამიტომ მსგავსი სამუშაო შესასრულებლად უფრო დიდი და მძიმე უნდა იყოს. აღნიშნული კი სულაც არ არის იდეალური ელექტრომანქანებისთვის. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მარილზე გადასვლა ერთ წამში არ მოხდება, თუმცა რეალური ალტერნატივა ნამდვილად გახლავთ, როცა საქმე ღირებულებას, გარემოს ზეგავლენასა და ცივ ტემპერატურას ეხება. ბუნებასთან შეჯიბრი რომ არ ღირს თანაც ინჟინრობაში. ამაში ბევრი რამ დაგარწმუნებთ. იქნება ეს ფრინველების აეროდინამიკა, ჯანჯველების ინტელექტი თუ მრავალი სხვა.
ამიტომაც MIT-ის მეცნიერებმა შეჯიბრს ბუნებით შთაგონება ამჯობინეს და ფუტკრის ინსპირაციით მწერის ზომის დრონი შექმნეს. თუ მათ დავუჯერებთ უპრეცედენტო დროის მანძილზე 17 წუთი ფრინავს, გრამზე ნაკლებს იწონის და სრულიად გარდაქმნის იმ გზებს, რომლებიც რობოტიკისთვისაა ცნობილი. ახალ შესაძლებლობებს აჩენს და აქამდე არსებულ პრობლემებსაც უმკლავდება. ტრადიციული მიკროდრონების ფუნდამენტური პრობლემა ენერგოეფექტურობაა. გამოწვევას კი მათი ზომისა და წონის შემცირება წარმოადგენს. აქამდე ფრენის ხანგრძლივობა წამებში გამოითვლებოდა, თუმცა MIT-ის მეცნიერებმა ფრთების დიზაინი სრულად შეცვალეს და შედეგად შემოგთავაზეს დრონი, რომელიც ბუზზე სწრაფად დაფრინავს. მაჩვენებელიც წუთებში გადაიყვანეს. ამ ინოვაციის ნამდვილი პოტენციალი კი მის ზოგად მნიშვნელობაში იმალება. დღევანდელ სამომხმარებლო თუ კომერციულ დრონებს ფუნდამენტურად აქვს შეზღუდული ბატარეის ხანგრძლივობა. პატარა დრონების უმეტესობა 30 წუთზე მეტს ვერ უძლებს. MIT კი ამ პრობლემის მოგვარების ალტერნატიულ გზას გვთავაზობს. ბატარეის ტექნოლოგიას კი არ აუმჯობესებს, არამედ დრონების ენერგოეფექტურად დამზადებას აკეთებს აქცენტს. სხვაგვარად რომ გითხრათ, ფრთებისა და ძრაბის განსხვავებული დიზაინით ენერგიის ნაკლები დანაკარგი გვაქვს. შესაბამისად, დრონების მეტად ეფექტურად გამოყენების საშუალება გვეძლევა. წარმოიდგინეთ, რამდენად მნიშვნელოვანია სამძებრო სამუშაოების დროს დრონი, რომელსაც ხშირად დაშვება და დამუხტვა არ სჭირდება. ამ ეტაპისათვის კი MIT-ის მეცნიერები ტექნოლოგიის დახვეწაზე არიან ორიენტირებულნი და არსებული შედეგების 10-ჯერ გაუმჯობესებაზე ფიქრობენ. Huawei-მ 3-ჯერ დასაკეცი სმარტფონი გამოუშვა. ფასი 10,000 ლარს აღემატება. ამგვარად, Mate X-T Ultimate დიზაინი მსოფლიოში პირველი სმარტფონია, რომელიც 3-ჯერ შეგვიძლია გადავკეცოთ. დებიუტი ჩინეთში შედგა, თუმცა ახლა უკვე საერთაშორისო მასშტაბით ხელმისაწვდომიც გახდა. ამ მოდელს Z ფორმის დასაკეცი მექანიზმი აქვს, რითაც ეკრანის სამ ზომას შორის გადასვლას გვთავაზობს. მათ შორის 6.4 ინჩიანი სმარტფონის სტანდარტული რეჟიმი, 7.9 ინჩიანი მინი პლანშეტი და 10.2 ინჩიანი მთლიანი ეკრანის გამოცდილება გვხვდება. მიუხედავად ამისა, საკმაოდ თხელი მოწყობილობაა, რომლის სისქეც სრულად გაშლისას 3.6 მმ-ს შეადგენს. აქვე ვხვდებით Huawei-ის Kirin-ის 9010G პროცესორს. 16 გიგაბაიტიან ოპერატიულ მეხსიერებას და 256 გიგაბაიტიდან 1 ტერაბაიტამდე მეხსიერების ვარიანტებს. Harmony OS 4.2-ზე მუშაობს და 5600 მAh ბატარეას გვთავაზობს, როგორც კაბელით, ისე უკაბელოდ. რაც შეეხება კამერას, აქაც სამმაგ ლინზიან კამერის სისტემას ხვდებით, რომელიც 50 მეგაპიქსელიანი პირველადი სენსორით, 12 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო ობიექტივით, 5.5 ოპტიკური ზუმით და 12 მეგაპიქსელიანი ულტრა განიერი ობიექტივით არის აღჭურვილი. Mate X-T AI-ზე მომუშავე ფუნქციებსაც გვთავაზობს, მათ შორის რეალურ დროში თარგმანს, ხმის ტექსტად გარდაქმნის ფუნქციონალს და ფოტოების რედაქტირებას, რითაც მოწყობილობა კიდევ უფრო ჭკვიანი ხდება. Huawei-მ ბაზარზე კონკურენტუნარიანობის შენარჩუნება გადაწყვიტა, თანაც გასული წლის საბაზრო მონაცემებით დასაკეც მოწყობილობებში ბაზრის 23%-ს ფლობს, რითაც Samsung-ის 33%-ს ჩამორჩება. და ბოლო ამბავი ამ ეპიზოდისათვის. ადამიანები, რომლებიც ხშირად ეწევიან სისხლის დონაციას, ალტრუიზმის სასიამოვნო განცდის გარდა, შეიძლება სისხლის ჯანმრთელი უჯრედების წარმოქმნის უნარსაც იუმჯობესებდნენ. ეს კი პოტენციურად ამცირებს სისხლის კიბოს განვითარების რისკს. ლონდონის ფრანცის კრიკის ინსტიტუტის მკვლევრებმა შეისწავლეს გენეტიკური მონაცემები სისხლის უჯრედებისა, რომლებიც 217 გერმანელ კაცს ეკუთვნოდა. მათი ასაკი 60 და 72 წლამდე იყო და სისხლი 100-ჯერ მეტჯერ ჰქონდათ გაღებული. ასევე შეისწავლეს ნიმუშები იმავე ასაკის 212 კაცისა, რომლებსაც სისხლი 10-ჯერ ან უფრო ნაკლებად ჰქონდათ გაღებული. ასე დაადგინეს, რომ ხშირ დონორებს უფრო მეტად ჰქონდათ სისხლის უჯრედები, რომლებსაც გარკვეული მუტაციები ჰქონდათ გენში, სახელად DNMT3A. იმის დასადგენად სასარგებლოა თუ არა სისხლის უჯრედებში უფრო მეტი ამ მუტაციის ქონა. ჯგუფმა ისინი შეურია უჯრედებს, რომლებსაც ლეიკემიის რისკის მომატების მუტაციები ჰქონდათ. კვლავ დადგინდა, რომ EPOS არსებობის შემთხვევაში ხშირი დონორების უჯრედები ზრდაში მნიშვნელოვნად აჯარებდნენ სხვებს და უკეთესად შეეძლოთ სისხლის წითელი უჯრედების წარმოქმნა. ENSABO-ს განცხადებით ეს იმაზე მიუთითებს, რომ
DNMT3A მუტაციების სასარგებლოა და შეიძლება თრგუნავდნენ კიბოს უჯრედთა ზრდას. კვლევართა განცხადებით, ამ ყველაფრის დასადასტურებლად შემდეგი კვლევებია საჭირო, რადგან ლაბორატორიული ექსპერიმენტები სხეულში მიმდინარე ამბების ძლიერ გამარტივებულ სურათს ხადავს. აქ დავასრულებ ბოლო სამეცნიერო ტექნოლოგიურ სიახლეებზე საუბარს. მეცადე მეცნიერებისა და ტექნოლოგიების ყველა მნიშვნელოვან მიმართულებას გამოვხმაურებოდი. ამ ეპიზოდში შეგნებულად არ ჩავსვი ავტომობილებისა და ხელოვნური ინტელექტის თემატიკის ამბები, რადგან როგორც დასაწყისში ვთქვი, ამ საკითხებზე ცალკე ეპიზოდებს შემოგთავაზებთ. თქვენი მოსაზრება, რა თქმა უნდა, გაგვიზიარეთ კომენტარის ველში. ან უფრო ფართო მსჯელობისა და იდეებისთვის და თანამშრომლობისთვის გამოიყენე შესაძლებლობა და მოგწერე მეილზე, რომელიც საუბრის დასასრულს რამდენიმე წამში ამონათდება ეკრანზე. ვთხოვ, რომ მოიწონო და გააზიარო ეს ვიდეო და ყველაზე მთავარი, თუ ჯერ ისევ არ გამოგიწერია ეს არხი, მაგრამ მაინც უყურებ, ბარემ ქენი სიკეთე და გამოიწერე.